გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფი მუცოს ძეგლების რესტავრაციის ინიციატივით გამოდის. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრებმა თავისუფლების მოედანთან ბრიფინგი გამართეს. გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფის ერთ-ერთი წევრის თქმით, ხევსურეთში არის როგორც ისტორიული, ასევე საგვარეულო კოშკები და მათი დაკარგვა დაუშვებელია, ამიტომ ისინი მიმართავენ ხელისუფლებას, რომ მოხდეს ისტორიული ძეგლების გამაგრება. ძეგლების აღდგენის მოთხოვნით ხელმოწერების შეგროვებაც დაიწყო. უნიკალური ულამაზესი ძეგლი მუცო ინგრევა. ის საჭიროებს გადაუდებელ გამაგრებელ სამუშაოებს და რეაბილიტაციას. 9 წელია პროექტი არსებობს, მაგრამ ხელისუფლებამ ვერ მოიცალა და ვერ გაიმეტა თანხები ამ მართლაც სოფლი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლისათვის. შესაბამისად, ჩვენ დავიწყეთ კამპანია გრინპისის მხარდამჭერთა ჯგუფთან ერთად, რომლის ფარგლებშიც მოვითხოვთ ამ ძეგლის დაუყოვნებლივ გამაგრებას, წელსვე დაწყებას სამუშაოებისა. ჩვენ დავიწყეთ ელექტრონული ხელმოწერების შეგროვება და ასევე ხა აქაც გავაგრძელებთ ამ პროცესს, ვინაიდან შემდეგ შევიტანოთ კულტურის სამინისტროში მოთხოვნა დაიწყოს დაუყოვნებლივ აღდგენა მუცოს.